მე ვიცი, რომ შენ გაქვს ტრადიცია და დაგყავს კურსელები მთელ მსოფლიოში. შეგიძლია ეგეც მოყვე. მარტო კი არა საქმეებ, არამედ კიდე პაესტკებში დაგყავს. ხო, მე ჩემი ჯგუფელები 30 ვიყავით ჯგუფში, მაგრამ საშუალოდ აი ყოველთვის ყველა ვერ ახერხებს წამოსვლას და რაღაც 27 კაცი თითქმის ყოველთვის, ხო, წელიწადში ერთხელ სადღაც მაისის ბოლოს, ასე ვთქვათ, ვაკეთებ ორგანიზებას, რომ ვიკრიბებით რომელიმე რესტორანში ვხვდებით და შემოდგომაზე, როგორც წესი, ოქტომბერში, აი 2009 წლიდან რომელ ქვეყანასაც აირჩევენ, იქ მიმყავს. და როგორ ირჩევენ? არჩევნებია? ხო, მაგაზეც ტრადიცია ჩამოვაყალიბე, რომ აი ბოლო დღეს სადაც ვართ რესტორანში, ვეუბნები და ყველა წერს ან ხელსახოცზე ან რამე ფურცელზე, რომელ ქვეყანაში უნდა და დაკეცილი მოაქვთ ჩემთან და მერე მე ვხსნი და ამას ვითვლით ხმების უმრავლესობას. შენ ხმა გაქვს? არა, მე არ მაქვს ხმა. შენ არ გაქვს ხმა?